was a massive car bomb placed outside government buildings. Od того ერთი საუკუნე რომ ცინიკოსებს და ცინიზმის საუკუნეა ეს ყველამ გადაწის, მაგრამ ცინიზმს თურმე არ საზღვრები აქვს და არც არანაირ ჩარჩოში ეტევა. Საუკუნის ცინიკოსის სტატუსი ჯერჯერობით ანდერს ბრეივიკს უკავია, რომელიც ოტოიაზე განხორციელებული ტერაქტის შემდეგ სასამართლოში ნაცისტური მისალმებით შედის. ციხეში არასაკმარის კარაქზე და ცივყავაზე წუწუნებს, განსაკუთრებულ პრივილეგიებს ითხოვს და სულ მალე მიუზიკლის გმირიც კი გახდება. Britanelma dramaturgma David Griggma sheshlili Vikingis shesakheb musicali dazera. Musicali tavistavat tsekvas da simgheras nishnavs. Tsekva da simghera ki jerjerobit artserti terroristuli aktistvis ar miuzguniat. Rats artis mghriv martalitsa. 317 adamianis mqlelobas veranairi tragikuli aria ver aghzers. Magram rogorc tavad avtori irtsmneba 11 septembris zalodobas amerikulma mtavrobam imaveti upasukha. Norvegia ki demokratiis namdvili samotkhia. Sadats Breiviks mkholod 21 tsels uschian da 21 tselsats iset sakanshi გაატარებინებენ, რომელსაც ნებისმიერი მესამე ქვეყნის პატიოსანი მოქალაქე მხოლოდ ინატრებს და არც ცივყავაზე და კანის დამატენიანებელზე მოყვება ვიშვიშს. ასეა თუ ისე როგორც ჩანს მოვლენები. სწორედ ასე ჰქვია ახალ მიუზიკლს, ნორვეგიული სამოთხის მანიფესტი გახდება. Manifesti თავად ნორვეგიაში ვიზიტის და მსხვერპლთა ოჯახის წევრებთან გასაუბრების შემდეგ შეიქმნა და ის ადამიანური ემპათიის საზღვრების შესახებ შექმნილი გამოკვლევა იქნება. მოქმედება შოტლანდიაში შედგება. მართალია ტერორისტი საკუთარი სახელით არ გამოჩნდება, მაგრამ სავარაუდოდ ანდერს ბრეივიკის ამოცნობა არავის გაუჭირდება. Musical's დახმარებით მე მინდა მივხვდე არის თუ არა მსგავსი დანაშაულის გაგების მცდელობა საუკეთესო რეაქცია. Ამასთან იმედი მაქვს რომ სპექტაკლი მაყურებლებს ადამიანური ტრაგედიის ნახვისას არაბუნებრივ, არამედ საწინააღმდეგო გრძნობებს აღუძრავს, რადგან musical's მთავარი გმირებიც არა შურისძიებას, არამედ ტერაქტის გაგებას ეცდებიან. განაცხადა დევიდ გრიგმა და საკუთარი ნამუშევრის პრემიერის დღეს დაგეგმა. Scandaluri, orazrovani, sheidzleba aghmashpotebeli molenebis premiera Edinburghis teatrshi, amzapkhuts shedgeba. Shemdeg ki uko Londonshi gadainatsleps da maqurablebits gaarkveben, rasurvileps aghuzravs mat spektakli. Shuristiebas tu sheshlili Vikingistvis tsxeli qavis da karakis damadebas.